ნებო და ქალბატონებო, დადგა ნანატრი ორშაბათი და ორშაბათ დღეს, როგორც ხედავთ და როგორც გესმით, თქვენი მონა მორჩილი, ლაშა რამიშვილი, ორ არაჩვეულებრივ ადამიანთან ერთად, ორი მეგა სტარი, რომელიც ნამდვილად ამინს ქმნის ქართული შოუ-ბიზნესის საზოგადოებაში და ქართულ შოუ-ბიზნეს მართლა უზარმაზარ აი ამ ჭაპანს წევს ეს ორი ადამიანი, მე მინდა დიდი პატივისცემით, დიდი სიხვარულით წარვადგინო ისინი მას წარდგენა ნამდვილად არჩირდება ლელა წორწომია მერაბ სეფაშვილი როგორ ახართ კეთილო ხალხო Upirulis Holis at Zalendi di Madlo by Misatisro, Moisalet, Mobzandi, Chemovaton, Amdeni, Datur Tuli, Akalis Lebis Meriton Sahariko, he said that Tulio Goris Sachi. Sadra, that with Fada. Mera Sarets, Pinavada, Lela's Gandavis, Kotaut Silva. Lela, Erterti, Velaze, Erterti Polasger, Piruli, Pirulta Shorisar, Shenigat Semauque, Stumrad Lelastan. Da Uzar Mazari Gamok Maurebak, Social Selchi, Aramat. Socialul celci aramet sa televizio formaciț ai am gadacemis pirueli nabijebi zuta ceni damsakhureba da im producerebis jgupis kidev rame akhals khomaro aketebt am darkshi პირველ რიგში მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ მოგვიწვიეთ, იმიტომ რომ ეს უკვე ისეთი შეთობა გახდა, იმიტომ რომ შესაბამისად ახალი სიმღერების დეფიციტი სერიოზულად არის. დიდი მადლობა, რომ ესე კარგად მოიხსენიეთ ჩემი გადაცემა, რომელიც ზუსტად სექტემბრიდან გავიდა ტელეკომპანია მთავარის ეთერში და მას უკვე ყავს თავისი გულშემატკივრები, თავისი მაყურებელი, იმიტომ რომ საინტერესო გადაცემა გამოვიდა, საინტერესო სტუმრები მყავს, ჩემთვის საყვარელი, ჩვენი მაყურებლებისთვის საყვარელი, რეიტინგულია გადაცემა და ყველაზე მთავარია და შესაბამისად ძალიან კარგი გამოხმაურებაც აქვს და ხოთა შორის რომ მივდივარ ხომ ყველას ვეკითხები უყურებ ჩემ გადაცემას, აი რას მეკუთ, რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ, ყოველი შემთხვევისთვის მეტი პოზიტივი უფრო არის ვიდრე შენიშნები, თუმცა კი ადამიანებს ალბათ ყველას რაღაცა თავის შეხედულებები აქვს, ვიღაცას ესე უნდა, ვიღაცას ისე უნდა, მაგრამ მთლიანობაში მაინც ფიქრობ, რომ ეს არის ესეთი დახვეწილი კულტურული გადაცემა, ძალიან კარგი სტუმრები, ძალიან კარგი ისტორიები და იმ ისტორიებით, რომელიც არასდროს არსად არ მოუყოლიათ. აი ეს არის მთავარი კონცეფცია ამ გადაცემის, რომ ყვებიან იმ ისტორიებს, რომელიც არასდროს არსად არ მოუყოლიათ. და მღერიან ცოცხლად ნონსტოპთან ერთად. კი ბატონო, ცოცხლად. Და ყველაზე მთავარი, ყველაზე აი სასიამოვნო ჩვენთვის და ჩვენი ტალღისთვის ზუსტად ის არის, რომ ძველი სიმღერების, ზუმ ზოგიერთი ძველი სიმღერების ახალი ვერსიები მიდის, რომელსაც ხალხი იყვარებს და თავიდან ახლებურად უყურებს ამას ყველაფერს. ამ ვერსიების ავტორები, ძირითადად იცი რა არის, ხო, მე და მამულიჩა და ჩემი მუსიკოსები, მაგრამ გარდა ამისა, მე გადაცემაში გამოვაცხადე კონკურსი ნებისმიერ მსურველი, ვისაც აღმოაჩნდება მისი ნიჭი, ჩემი რეპერტუარიდან ასრულებენ სიმღერას, ჩვენ მერე ამას ვარჩევთ ჩემს პროდიუსერებთან ერთად და მოყვავს და ჩემი რეპერტუარიდან თვითონ სიმღერას თავიანთ ვერსიას ასრულებენ ცოცხლად გადაცემაში. შემდეგ უკვე, როდესაც დამთავრდება, ნუ ეგრეთ წოდებული კონკურსი, ხან თავბოლომდე კონკურსი არ არის, მაგრამ 10000 ლარი არის ფულადი ჯილდო. რა მაგარია. რომელიც დაატესა თვითონ ტელეკომპანია მთავარმა და ჩემს ჯილდოს მერე უკვე თავისთავად. გამაჟღერებ უკვე. ფული ჩემ შემოხედო. არა, ძალიან ჯილდოვებთ, გამაჟღერებ. ძალიან კარგი, მერა, მე მგონი ფალებში ნათელი უცებ და მეც. არა, ერთად ჩარო მოვიდე, მერა. მერე რა უკნა. ვიღაცა დარჩება უკვე კონკურსში. მერე შეციყავს თურმე ლევასთან. კი, კი, კი. და ძალიან მაგარი გადაცემა იყო და აი ამ თემასთან დაკავშირებით. ო, რაზე არ ვიცი, რა ვიცი, არაჩვეულებრივი გადაცემა, არაჩვეულებრივი წამყვანით და არაჩვეულებრივი არხზე, როგორც ძალიან მეყვარს. ხო, მაშინ პიტაპირ ეთერში გადიოდა ეს გადაცემა, ეხლა უკვე წერეთ. ა, წერეთ. ხო, ეხლა უკვე კი 9 გადაცემა გავიდა პიტაპირ ეთერში, მაგრამ ამ კოვიდმა ცოტა პრობლემები შექმნა, იმიტომ რომ ხშირად მოხდა, რომ აი მაგალითად სტუმარმა, სტუმარს ხო სიცხემის რაღაცა და ამისგან დაცული რომ ვიყოთ, ამჯობინეთ რომ ყოფილიყო ჩაწერი და ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ამ რეჟიმით გადის, ამეთი არაფერი არ ფუჭდება პირიქით, უფრო მეტად დაგვიარ და რა თქმა უნდა, უთხოვდებით ყველა იმ სტუმარს და ყველა იმ ადამიანს, ვინც იქ მუშაობს.
არ არის სასურველი რომ რა თქმა უნდა ხო მე რა ვიყო არაჩაულებრივი სტუმარი ჩემი გადაცემის ძალიან საინტერესოა სიმღერაც ჰქონდა ამ თემასთან დაკავშირებული სიმღერაც ჰქონდა და მაქსიმღერით გესტუმრეთ ხა პრინციპი ხო ეს ეს გემრიელი ლუკმაა და ბოლოსთვის მოვიტოვე მე როგორც ვიცი მე რა ძალიან გარდა იმისა რომ ალბომი გამოვიდა შენი წინა წელს გამოვიდა ეს ალბომი და ძალიან მაგარი სიმღერებია შენ ყველაზე მთავარი რაც არის შენ სიწყებ ახალ პროექტს ხო ესე იგი ამ თემაზე თუ ნაბილაპარაკოთ სხვანაირად და შეიძლება რაღაც საინტერესო გახდა ეს პროექტები და სხვადასხვა არხები ყობა ფიქრობენ ამაზე და შემომთავაზეს კი ახლა მე უკვე მალე დავიწყებ ესეთ მუსიკალურ პროექტს ნუ არა ესეც ცოტა განსხვავებული ვერსია იქნება TV პირველზე და ყოველთვის საინტერესოა ჩვენთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ მუსიკალური პროექტები უნდა იყოს მეტი და ნაკლები პოლიტიკა რა, იმიტომ რომ ეს განაპირობებს ხო არ ვიცოდი მეც ახლა პრევად გავიგე და მიელოცა. აი გუშინ გაჟღერდა რა ფაქტიურად, რა მე არც ვაპირებდი ჯერ ამის ლაპარაკს რა. ან მაგარია. ვინ და შენ ნამდვილად გააკეთო მუსიკალური გადაცემა? ხო და ნახოთ რა მე. შენ ისეთი მუსიკოსი და ისეთი მომღერალი ხარ, ჩემო გოგო მე სულ ამბობ რომ რა ეპოქა შექმნა პოპ მუსიკაში ჩვენს ქვეყანაში შენ ახლა მერაბი მართლაც ხა ცოტა გაცოტილი სიტყვა არის მაგრამ ეგრე არის რა სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვი მართლაც საცხალი ლეგენდა არის ჩვენ პროფესიაში და ჩვენ ქვეყანაში ოქროს ხმით აი ესე ვაპირებ მერაბი მაინც მერაბი ხატია ხატია შამონგიას მერაბი მაინც მერაბი მე არ მიწყენთ მაგრამ მე ესე ვიტყვი იმიტომ რომ ლელასაც და მერაბსაც აქ სხვანაირი ეპითეტები გვაქვს ჩვენ ესე გემრიელად ნათქვამი ლელას დედოფალს ეძახი მე ჩემს ეთერში და გადაედო ყველა ჩვენ წამყვანს ყველაზე რეიტინგ გულ რადიოს სამყას გადაედო ლელას დედოფალს ვეძახი მე ნუ მამულიჩაკი დამცინი სადა არ გინდა ეხა დედოფალი ძახე და მერაბის მეფეს ვეძახი ქართულ შოუ ბიზნეს დედოფალს ვეძახი რომ ყავდეთ რა გვეშველებოდა ყველაფერი ძალიან მაგარი აჩებოდა მეფე და დედოფალი კი ბატონო, ახალი წლები გადავაგორეთ, მაგრამ ყველაზე მეტად ის არის ჩემთვის ღირსშესანიშნავი, რომ სიმღერა, რომელიც მართლა ლეგენდად იქცა, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო არის და იქნება ზამთართან, რომელიც ასოცირდება, თოვლი მოდის ორმა არჩეულებრივმა არტისტმა, მე ესე ვიტყოდი, ჩაწერა და რომელიც ეხლაც კი აქტუალურია. ძალიან ბევრი ვერსიები არსებობს, ბევრი არა, ერთი ორი ვერსია არსებობს ამ სიმღერის, მაგრამ როგორ ჩაიწერა ეს სიმღერა თუ გახსოვთ? თოვლი მოდის. თოვლი რომელი თოვლი მოდის? აი ეს რუსი კომორჩელად. რუსაში ხო? აა ჩვენი? აბა, ბავშვი მინდა. აა. რამდენი ხნის მერე ორი ადამიანი კიდე ჩვენთან? კი, ძალიან დიდი ხანი. აა ეს სიმღერა მართლა ბევრი წელი წინ დაიწერა. მე ხოთაშორის ამ სიმღერის პრემიერა შედგა ნანუკასთან გადაცემაში. ხო, გუდაურში. აი მაშ გუდაურში. ხოთაშორის ეგ ჩანაწერი ვიყოლე ვერსია. რამდენი წელი გავიდოდ დაახლოებით? ერთი ალბათ 10-11 წელი გავიდოდ. კი, 2010 წელი იყო. 10-11 წელი იქნებოდა ალბათ. აი ამ პერიოდში შეიქმნა რუსას ეს სიმღერა. ტექსტი ირინას იქნება. ირინას ანეკიძის ტექსტი არის. არანჟირება გააკეთა ზურამ ახნიაშვილმა, ჩავწერა თემო ნიკოლაიშვილთან სტუდიაში. ნუ кай იყო რა მოკლედ. მოკლედ მართლა არაჩოლებრივი დუეტი არის, განწყობა არის, ხოთაშორი ძალიან ბევრ კონცერტზე ვიმღერეთ ესა, საახალწლო კონცერტზე ვიმღერა და მე ერთ წელს 2 თუ 3 წლის წინ გაკეთდა რემეიკი გაკეთდა და ვიმღერე ორ ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერ მომღერალთან, გიორგი მახარაშვილთან და ანდრია გველესიანთან ერთად. კარგი ვერსია გამოვიდა, მაგრამ მე თუ მკითხავთ, ის პირველი ვერსია მაინც თავის სათქმელს ამბობს. მაშინ ამ სიმღერაზე მე მგონი კლიპი აი იყო გადაღებული თუ არა, კი არა. კლიპი არა, მუსიკალური ნომერი იყო გუდაურში გადაღებული, ვოთ ვეღარ პოულობ მაგ მასალას არსად არდებს. ძალიან მიმინდა. ნუ იმაში იქნება რა, რუსთავიორი არის, ხო? ხო. ალბათ არქივში იქნება. ალბათ, ჩემი. არა, რუსთავიორზე არის ყო მაშინ, ნანუკა მაშინ იმედზე გადიოდა ეს სპეცი. ნუ ან იმედზე. ჩემი ხარ ოდინდელი არის? ბუძო ესე კი ძველია. ხო, 11-12 წლის ოდინდელი. ყველაზე მთავარი რაც მინდა ვთქვა ამ სიმღერასთან დაკავშირებით, რომ დღესაც კი აქტუალურია. აი ყველა ზამთრის სეზონთან მიმართებაში სეზონური სიმღერა. სეზონური სიმღერა, მაგრამ აბა რა შეიძლება აუცილებლად, მაგრამ ყველაზე როგორ ვიკითხე, გაუშვა.
აბა რას ვიზამ? მე მინდა ჩვენი ლაივის რამოდენიმე კომენტარი წაგიკითხოთ და როგორი აი არ ვიცი, ამაზე დიდი სიყვარული თუ კი არსებობს ბუნებაში, მე არ მგონია. აგერ ჩემო ბატონო, შეუდარებლები ხართ, შეუდარებლები ხართ, ორივენი მიყვარხართ, გორი თქვენთანა, თბილისი თქვენთანა, აი არ ვიცი, უკიდეგანოდ შეიძლება და აი ზღვა მოდის კომენტარების თქვენ რო ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა ყველას. ო, აბა. ეს ერთი და ერთი კიდევ მე ყოველთვის ყველაფერი კარგად მახსოვს და ეს პატარა ნაკვეს ჩავამატებ. მე როცა სუდათ ვიყავი. მადლობა თქვენ ორივეს იმისათვის, რომ აი თითოეული თქვენი ფრაზა, SMS-ი ჩემს მიმართ, რომ ლაშქო ყველაფერი კარგად იქნება, მამულიჩასგან, ლელასგან და მერაბისგან. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა ჩემგან და ჩემი ოჯახისგან. ბედნიერები, მართლა ბედნიერი ვარ. შენ ხარ უსაყვარლესი ადამიანი. გარდა იმისა, რომ მაგარი წამყვანი ხარ, ხარ ჩვენი მეგობარი და აბა როგორ გინდა? გაიხარეთ. ონეჭერესი მსახიობი, როგორი ვოკალისტი, ნუ რა ვიცი, ვაჟო. ნუ ახლა დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სიმღერა, რომელიც ჩვენი გადაცემის გვირგვინია, სიმღერა, რომელიც უკვე სოციალურ ქსელში ძალიან ბევრ ნახვას, ძალიან ბევრ მოწონებას, ძალიან ბევრ კომენტარს იტევს და ეს კომენტარი უფრო იზრდება და იზრდება. ჩემიც არ სევდის ფერია. როგორ დაიბადა ამ სიმღერის გადუეტების? შეიძლება მე ვთქვა. აუცილებლად. ცოტა შორიდან დავიწყებ, ახლა ცოტა ხანში კომენტარები საერთოდ იწყება და არ მინდა რომ შეგაყვანოთ. მოკლედ ჩემს მეხსიერებაში მერაბი, ხო? იმდენად დამახასიათებელია და იცი არტისტი კიდე რითი ფასობს. რამდენად არის პოპულარული მის მიერ გაჟღერებული სიმღერები, ხო? ამითი გამახსოვრებს თავს. გარდა იმისა, რომ მერაბს აქვს განსაკუთრებული ხმის ტემბრი, სიმღერები მისი რეპერტუარი არის განსაზღვრული კიდე მისი წარმატების, ხო? აი ჩემს მეხსიერებაში ის არის, აი დალექილი ეს მისი ნამღერი ყველა სიმღერა, რომ ყველაზე პირად ისე აბსოლუტურად მელოდია, მუსიკა, ყველაფერი და მაგრამ მე დრო რომ გადის რაღაც სიმღერას მე ჩვენ ვივიწყებთ. მაგრამ არსებობენ ადამიანები მაგალითად მე სიმღერას ხოლმე. მე არ მახსოვს ეს მეუბნები. მერაბი მეუბნები, ესა და შემდეგ გადაცემაში როცა მოვიდა მერაბი ჩემთან, დაგავაკეთოთ მოდი და ეს სიმღერა გავაცოცხლეთ თავიდან უკვე როგორ დუეტი, იმიტომ რომ მერაბი ამას წელი ცხოვრება მღეროდა როგორ სოლო. მე იმდენად ბევრი ნახვა და კარგი გამოხმაურება მოყვა ამ სიმღერებს, რომ გადავწყვიტეთ რომ უკვე სტუდიური ჩანაწერი გავაკეთებინა, მაგრამ ისევ ლაივ ბენდით. ცოცხალი შესრულები და აი სიმღერა გვინდა რომ უკვე ჩანაწერის სახით სხვა ფორმით მოგვეტანა თქვენს ეთერში გამოგვეტანა. 86 წელშია დაწერილი. 86 წელში ვიმღერე ეს სიმღერა. ეს არის გია მაჭარაშვილის სიმღერა. გია სიმღერა ლალის ხიტლაძის ლექსზე. ლალის ხიტლაძის ლექსზე. ძალიან მოუხდა ახალი არანჟირება, ახალი სიცოცხლე მოუხდა. არა, დუეტი მოუხდა, გაიგე. ხო, დაი მაგის მაგამდე მივიდიოდე. გამნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა ნონსტოპს, ძალიან დიდი მადლობა ბრავო რეკორდ, ძალიან დიდი მადლობა ბერძენიშვილს, არაჩვეულებრივ კაცს, რომელმაც მართლა ძალიან დიდი საქმე გააკეთა. მერაბ, აი რამდენ და მამულიკას. ნუ მამულიკას. მამულიკას იდეა იყო. გებრიელ ლუკმას ბოლოში ვინახავდი და გამოძრა. ჩაგრავენ აი მამულიჩა. და მამულიჩას ასეთი საოცარი საქმისთვის, რასაც მთელი ცხოვრება აკეთებს, ნუ ყველა ის ჩვენთვის. მერაბ, რამდენად აი იყო უჩვეულო ამ სიმღერის გადუეტება და ზუსტად ვიცი რომ იდეალური პარტნიორი იყო? უჩვეულო არა, პირიქით, სასიამოვნო იყო, იმიტომ რომ როდესაც პარტნიორი ყავს კარგი, ეს ყოველთვის კარგია და ყოველთვის რა თქმა უნდა, რაც არის, იმაზე მეტი გინდა რომ გააკეთო და მეტი მიახციო. ის იყო თავისთავად იმ დროისთვის, ნუ აბა როგორ გითხრათ რა, ძალიან უჩვეულო ჰარმონია, ძალიან უჩვეულო მაგას გულისხმობდი, ხო? მაგას გულისხმობდი. ზოგადად მე ძალიან მიყვარს გია შემოქმედება და ეხა რაზე ფიქრობდით? აი როგორი საინტერესო ცხოვრება და სიურპრიზები სავსე არის, იმიტომ რომ ამ სიმღერას როცა ისმენდი, ეხა ჩვენ შორი დიდი ასაკობრივი სხვაობა არ არის, მაგრამ მაშინ ძალიან იგრძნობოდა, ხო? ისე შეიძლება სკოლაში სწავლობ და მერაბი რო უკვე მერაბი არის და ამ სიმღერას რო ისმენდი და მე დრო რო გადის, შენც ამ სიმღერის ნაწილი ხდები მასთან ერთად. ეს ხო ძალიან მაგარი განსხვავება.
აბარა აბარა ეს ხო ძალიან მაგარი რამ არის რომ აი ამ შემდგარ არტისტთან აი ამ უდიდეს ვარსკვლავთან ერთად მე ასე აფერა მაქვს ეხა ის იმდენი სიმღერა მაქვს ძველი ჯერ სადახა მაიცა დედა ჩამოვიდესო მოკლედ ჩვენ ველოდებით ეხა საპასუხო რეაქციას მერაბის გადაცემაში ლელამ ხო დაიწყო ეს ამბავი მერაბის გადაცემაში პატრუკებს ვამზადებთ კი ხო და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბრავო რეკორდს ალიკო ბერძენიშვილს მამულიშას დიდი მადლობა ნონსტოპ ძალიან დიდი მადლობა და რა თქმა უნდა ლელა წურწუმიას და მერაბ სეფაშვილს და გიას გიას ოგი ხა ეგ უნდა მეთქვა ახლა ბოლოშიც ჩემო ძვირფასებო, ჩემო საყვარელო ორო, აი მართლა ძალიან მაგარო ადამიანო, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, იხარეთ, იმრავლეთ და ველოდებით კიდევ უფრო და უფრო მეტ სიურპრიზებს თქვენგან. ლელა, მიყვარხარ ის შენი გამო. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა შენი რადიო სვენელს, ჩემს მაყურებელს, ჩვენს მაყურებელს, ესე დავარქვი ჩვენს მრელს. აბარა. ძალიან მაგარ ადამიანებს, ძალიან მიყვარხართ და პირდებით რომ აი ამ კორონა უბედურება ჟამს გამოვიყენებთ ნაყოფიერად რომ როდესაც ეს ყველაფერი დაიწყება ახალი სიმღერებით, ახალი იდეებით შევხვდეთ ამ ყველაფერს რომ კიდევ და კიდევ ჩვენი და თქვენი ცხოვრებაც უფრო მეტად გავახალისოთ, გავალამაზოთ. დიდი მადლობა წარმატება ყველას და მშვიდობას და ჯანმრთელობას გისურვებთ. მე ვიცი. მადლობა დიდი. მადლობა ლელა შენ, ლაშა დიდი მადლობა, დიდი მადლობა ყველას, მამულის მადლობა ასეთი კარგი იდეებისთვის. და იცი რა არის მართლა ხო? ცოტა უფრო სერიოზულად მინდა ვთქვა რომ მართლა დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვისაც უყვარს სიმღერა, ვისაც უყვარს მუსიკა, ჩვენი სხვისი არ აღმშოლობა და არის ერთგული მსმენელი და უსმენენ და უყვარ და ახსოვხარ და ხარ მოთხოვნადი და ყოველთვის იღებენ რაღაც სიახლეებს დადებითად და რა ვიცი ეს არის ჩვენი ცხოვრება. ამის ცხოვრობ ჩვენ და არა ვთქვა რაღაც რაღაცა ცუდი ემოციები. პირიქით ჩვენ გვინდა რომ ეს ჩვენი რაღაც დადებითი ემოციები და მუხტი ყოველთვის გადავცეთ ხოლმე. და კიდე სოლიდარობა ჩვენს კოლეგებს და მინდა რომ ის ინსპირაცია და мотиваცია იმისი რომ გააკეთონ ახალი ბევრი რაღაც, ამიტომ რომ ჩვენ ამის გარდა სხვა პროფესია არ გაგვაჩნია. ამით ვცხოვრობ და ეს არის ჩვენი სული საზრდო მატერიალური ყველაფერი, რომელსაც უნაწილებს მართლა მილიონობით ადამიანს და მინდა რომ განსაკუთრებული მხარდაჭერა ჩემს კოლეგებს, რომლებიც ძალიან დაიჭერდნენ ამ პანდემიის დროს. კი, ნამდვილად. ყველაზე მეტად ჩვენს ფეროს და დაარტყა ყველაფერმა. იმედია კარგად იქნება. აბსოლუტურად ყველაფერი კარგად იქნება. ეს აპლოდისმენტები თქვენ ჩემო ძვირფასებო. ძალიან დიდი მადლობა. მაშასე ახალი ვერსია სიმღერისა, ჩემიცა სევდისფერი.